Spécialuri საჭიროებების მქონე ადამიანები დღეს საზოგადოებაში სამწუხაროდ არჩანან, გარდა იშვიათი გამონაკლისისა. Არჩანან იმიტომაც, რომ არ არსებობს მათი დასაქმების ადგილები. Თუმცა ბესო ბაკურაძე და ლაშარევია ის ახალგაზრდები არიან, რომლებსაც შეიძლება ითქვას გაუმართლად. Მუშაობა არის ჩემთვის დამღლელი, იმიტომ რომ აი აქ ვიძენ ბევრ რაღაცებს და უფრო კაია იყო ასეთი პროექტები ხშირად იმართებოდეს და ძალიან ბევრი ხალხი იყოს ჩემნაირი დასაქმებული. ოდო სამრეცხაოში მუშავ 4 წელი. სახლიდან გამოვძივარ ჯერეზე. სახაია. მეგობრები შევიზიდეთ. ახალი და მეგობრები. Лаша და ბესო 2016 წლიდან ფონდი ნატახტარის ბენეფიციარებს წარმოადგენენ და რუსთავის ერთ-ერთ ავტოსამრეცხაოში არიან დასაქმებული. თავდაპირველად ავტოსამრეცხაო ფუნქციონირებდა როგორც სოციალური საწარმო, რომლის განვითარებას და მხარდაჭერას, მათ შორის დასაქმებულების ანაზღაურებას, ფონდი ნატახტარი 2 წლის განმავლობაში უზრუნველყოფდა. Სამრეცხაოს ტექნიკური აღჭურვილობა დაფინანსებული იყო მაკლეინის ასოციაცია ბავშვებისათვის მიერ. Მაგრამ ხარჯი გაცილებით მეტი აღმოჩნდა ვიდრე შემოსავალი და საწარმო დაიხურა. Თუმცა ბესოს და ლაშას მუშაობა არ შეუწყვეტიათ. Ასოციაცია ჩვენი სახლი საქართველო და ფონდი ნატახტარი ერთობლივად ზრუნავს, რომ გარკვეული დასაქმების ადგილები შექმნას, რომ ეს ადამიანები გამოვიდნენ სახლებიდან და რეინტეგრაცია მოხდეს მათი საზოგადოებაში. ჩვენ ვიპოვეთ რუსთავში თოდრიას ქუჩაზე ინდმეწარმე გიორგი სარალიძე, ვინც იქირავა მთელი ეს აღჭურვილობა და იმ პირობით, რომ ლაშა და ბესო გააგრძელებდნენ აქ მუშაობას, ჩვენ დავიწყეთ ურთიერთთანამშრომლობა. Ეს თანამშრომლობა გამოდგა ძალიან ეფექტური და წარმატებული, რადგან დღემდე ლაშა და ბესო აქ არიან დასაქმებული, ფონდი ნატახტარი ისევ ეხმარება მათ და მინდა რომ ძალიან დიდი წარმატება ვუსურვო. Ამ ისტორიაში მთავარი არის არა ანაზღაურება, არამედ სპეციალური საჭიროებების მქონე ადამიანების საზოგადოებასთან ურთიერთობა. Სახლიდან გამოსვლა მუშაობა იმისთვის, რომ თავად დაინახონ საკუთარი შესაძლებლობები და თავის საზოგადოების სრულფასოვან წევრებად იგრძნონ. Ლაშა და ბესო, რომლებიც არიან ნამდვილად მისაბადი და საამაყო ადამიანები, რომლებიც მუშაობენ, თავისთავის რეალიზებას ახდენენ და გვინდა რომ დავანახოთ საზოგადოებას ისინი გამოჩნდეს, მათი ხმა ისმოდეს. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ეს პროექტი არსებობდეს და გამოირჩევა მდგრადობით. ანუ ეს არ არის რაღაც ერთჯერადი დახმარება ან ერთჯერადი აქტივობები. Ფონდი ნატახტარი სოციალური პასუხისმგებლობის პროექტია, რომელიც 2011 წლიდან არსებობს და უკვე 600-მდე ბენეფიციარი ჰყავს.